ჯორჯიან მანგანეზმა 2016 წლის 20 იანვრიდან 20 მაისამდე ჭიათურის მაღაროების წარმოების სპეციალურ რეჟიმზე გადაიყვანა. ჩვენ დავინტერესდით რა პრობლემებისა და გამოწვევების წინაშე დადგა მაღაროელთა ქალაქი. რას აკეთებს ამ პრობლემების გადასაჭრელად ჯორჯიან მანგანეზი და რას უნდა ველოდოთ მთავრობისაგან? ჯორჯიან მანგანეში განმარტავენ, რომ საერთაშორისო ბაზარზე მანგანუმის პროდუქციაზე ფასების ვარდნის მოთხოვნის შემცირებისა და ჭარბი მარაგების გამო კომპანია იძულებული გახდა მუშაობის სპეციალურ რეჟიმზე გადასულიყო, რაც სამუშაო პროცესის დროებით შეჩერებას გულისხმობს. მიუხედავად ამისა, მაღაროელებს ხელფასის 60% დანამატები და ბონუსები, ასევე სამედიცინო დაზღვევა შეუნარჩუნდათ. გარდა ამისა, ამოქმედდა საბანკო შეღავათებიც. ვითანამშრომლებთ იმ ბანკებთან, წამყვან ბანკებთან, სადაც შევისწავლეთ, რომ დაახლოებით ჩვენი თანამშრომლის 70%-ს თუ 80%-ს აქვს სესხი აღებული და მოვახდინეთ მისი, ასე ვთქვათ, რეკონსტრუირება. ჩვენ მარტივად რომ ვთქვათ, კომპანია უხდით მათ ვალებს, როდესაც უბრუნდება სრული დატვირთვით თანამშრომელი თავის სამუშაო ადგილს და იღებს უკვე 100%-ით ანაზღაურებას, ჩვენ ვაძლევთ უკვე 6 თვეს ვადას, რომ ამ კომპანიის წინაშე უკვე წარმოქმნილი დავალიანება დაფაროს. მიუხედავად მაღაროელთათვის ამოქმედებული შეღავათებისა, მაღაროებში სამუშაო პროცესის შეჩერებამ ქალაქის მოსახლეობას ფინანსური თვალსაზრისით მნიშვნელოვანი პრობლემა შეუქმნა. ამაზე საუბრობენ ადგილობრივი პროფკავშირების წარმომადგენლები და პრობლემის მოგვარების ვალდებულებას ცენტრალურ ხელისუფლებას აკისრებენ. ჯორჯია მანგანეს ვერაფერს ვეღარ ვეწინააღმდეგებით, იმიტომ რომ შეთანხმებებზე მოაწერინა ხალხს ხელი, უბრალოდ მთავრობასთან გვაქვს უკვე ეს პროტესტი იმის გამო, რომ არ აქცევს ყურადღებას ჭიათურას. არ აქცევს ყურადღებას რა პრობლემები აქვს და რა პრობლემების წინაშე დადგა ჭიათურა. 57 წლის გელა ყაველაშვილი იტხვისისა და შუქრუთის მაღაროებში გვირაბ გამყვანად 1999 წლიდან მუშაობს. ის მაღაროდან მიღებული შემოსავლით 5-წლიან ოჯახს არჩენს. ერთადერთი ოჯახის მარჩენალი ვარ, მე ბავშვები არასდროს ძროვნები არიან. ფიჩერები ვარ ძირითადად მაღაროს. ვერც ოჯახს ვერ სიმშილით ხო ვერ მოკლამკაცო. მე ბანკს ვერ ხვერდატო. მე მქონდა აწყობილის ეს ჩემი საქმე, რომ ბანკსაც და ოჯახსაც რაღაცა მრჩებოდა ორი გაბედი. ახლა კი ეს ერთი პირველი რომ აგებს გაგიჩერებთო. ძირითად მომძრავებელი წყარო არის მაღარო ხალათისთვის. იმიტომ რომ აქედან ფორებიზე მე ხელფასი ვერც ბაზრობაზე ვერაფერს ვიყიდე. და ვერც მაღაზიაში ძირითად ჩვენ მოგჩერებიანი. პარალიზირებულია ხალახი, არ არის. თუ სამუშაო არ გეიშვა დროზე, ვარესად მოკლება ხალახი. მსგავსი პრობლემის წინაშე ჭიათურის მაღაროს კიდევ 3700 თანამშრომელი დგას. ჯერ 100%-ით არ იყო საკმარისი ამ ინფლაციის ფონზე, თავიდან 2012 წლის მერე ხელფასის მადება არ მომხდარა ჭიათურაში. თუ იარსებებს ეს ჭიათურ მარგანეცი და იმუშავებს, იქნება ხალახი და იცოცხლებს ხალახი და სხვა შემთხვევაში ჩამკვდარი არის ჩვენი ხალახი ყველანაირად. ჩვენ დავინტერესდით მაღაროებში სამუშაო პროცესის შეჩერება როგორ აისახა ადგილობრივი მოსახლეობის მსყიდველობით უნარიანობაზე. ვაჭრობა შემცირდა, არავისთვის არ არის, არა ერთი მაღარო მუშაობდა, ისიც აღარ მუშაობს ჭიათურაში. ვაჭრობა აღარ არის, ხალხი აღარ, ხალხს ფული არა, ყიდვა უნდა, ვერ ყიდულობენ. რა ვქნათ, რა დღეში ვართ, სად არის მუშაობა? მაღარო თუ არ მუშაობს, შვილო, ჩვენ რა ხალხი არ ჩამოდის და დაინახეთ, ახლა აქ თუ ვინმე შემოვიდეს. ქალაქში იუმორით იმასაც აღნიშნავენ, რომ ერთადერთი დადებითი, რაც მაღაროების გაჩერებას მოყვა, ის არის, რომ ქალაქი აღარ ბინძურდება. ქალაქში მანგანუმის მომპოვებელ მაღაროებზე მუშაობის შეჩერებამ ჭიათურა დიდი პრობლემების წინაშე დააყენა. ამაში მოსახლეობის ნაწილი ჯორჯიან მანგანეს ადანაშაულეს. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ჯორჯიან მანგანესი საკმაო პასუხისგებლობით მოეკიდა დასაქმებულებს და მათ ხელფასის 60%, აგრეთვე სხვა შეღავათებით შეუნარჩუნა. ამასთან აღსანიშნავია ხელისუფლების როლიც, რომელსაც შეუძლია პრობლემის გადაჭრაში როგორც ჯორჯიან მანგანეს, ისე მოსახლეობას დაეხმაროს. საერთაშორისო ბაზარზე ფეროშენადნობთა პროდუქციაზე ფასების დაცემის გამო ფეროშენადნობთა მწარმოებელთა ასოციაციამ სახელმწიფოსაგან ენერგო ტარიფებზე შეხავათები მოითხოვა. რაც მოითხოვა ფეროშენადნობთა ასოციაციამ, ეს არის ელექტროენერგიის ღირებულების შემცირება, ასევე იმის შესაძლებლობა, რომ თავისუფალ ბაზარზე შეიძინონ მათ ელექტროენერგია, რაც მისცემთ მათ დღისა და ღამის ფასებს შორის განსხვავებული ფასის შეძენას. ძალიან აქტიურად ვმუშაობთ ენერგეტიკის სამინისტროსთან. ენერგეტიკის სამინისტროს აქამდეც ჰქონდა გადაწყვეტილი, თუმცა ალბათ სასურველია, რომ ენერგეტიკის მინისტრმა გააკეთოს ამაზე განცხადებები, რომ გარკვეულ პერიოდში რეფორმის ნაწილია ეს, აუცილებლად მოხდეს დღისა და ღამის ფასების განსხვავება და ასევე მოხდეს შესაძლებლობა დიდ წარმოებლებს, რომ თავისუფალი ბაზრიდან შეიძინონ მათ ელექტროენერგია.
მიუხედავად იმისა, ხელისუფლება ამოქმედებს თუ არა შეღავათებს მიმდინარე წლის 20 მაისიდან ჯორჯიან მანგანეზის სამუშაო პროცესის აღდგენას მაინც გეგმავს. რამდენთაც მოგეხსენებათ, თვითონ სილიკონ მანგანუმის და მანგანუმის ნავდობების წარმოებაში ძალიან დიდი წვლილი ხარჯვითი ნაწილი არის ელექტროენერგიაზე, პარციხე ჰესი, რომელიც გვაწვდის ჩვენ სპეციალური ტარიფით, დაბალი ტარიფით ელექტროენერგიას, რომელიც გამომუშავებული ენერგია პიკურ სეზონებში, როდესაც წყალუხობის პერიოდი იწყება, ეს არის მაისი, ივნისი, ივლისი, აი ამ პერიოდში ჩვენ გვაძლევს მაქსიმალური დატვირთვით ელექტროენერგიას, რაც გვაძლევს კიდე ზესტაფონის ფეროშენადნობი ქარხანა ამამუშაოთ სრული დატვირთვით. და აქედან გამომდინარე, ჩვენ უკვე შეგვეძლება გადავიდეთ მოპოვებული მადნის სრული რეჟიმით მოპოვებისა გადამუშავებაზე და რეალიზებას. ჩვენ ხელთ არსებული ინფორმაციით ჯორჯიან მანგანეს შესაძლოა მფლობელი შეეცვალოს. ჩვენ თვალსვადევნით მოვლენების განვითარებას და ამასთან ერთად უახლოეს მომავალში ჭიათურაში არსებულ ეკოლოგიურ პრობლემებზე და ქალაქის ბიუჯეტზეც გიამბობთ.